დიდნაბობას მოგახსენებთ მოგზამებისთვისაც, მოპატიჟებისთვისაც. ორი სიტყვით წარმოგიდგენთ ჩემს თავსაც, მეორე კარგ გმოაშვილი. მუშაობ ქალთა ინიციატივების მხარდამჭერ ჯგუფში. ერთ-ერთი თემა, რომელსაც დიდი ხანია და რომელზედაც დიდი ხანია მუშაობ და სისტემატიურად მუშაობ, ეს გახლავთ ჰომოფობიური სიძულვილის სენის კვლევა ქართულენოვან მედიაში. მასალები, შეიძლება ითქვას, რომ თითქმის 20 წლიანი განუცდილებად მაქვს უკვე ამ თემაზე მუშაობის და გარკვეულ დინამიკაზე ჩვენ ვისაუბრო უკვე, იმიტომ რომ 20 წელი არ არის პატარა დრო, ალბათ, ამ თემაზე სასაუბროთ. გაგიზიარებთ, როგორც აი იმ შთაბეჭდილებებს უშუალოდ ცოტა ისეთ, როგორ ვთქვათ, გამსხვილებულად, ცოტა შორი კუთხიდან დანახულ, დისტანციიდან დანახულ მოვლენებზე. პირველ რიგში უბრალოდ სანამ გადავიდოდეთ უშუალოდ თქვენ შინაარსზე, პრეზენტაციის შინაარსზე, უბრალოდ თქვენთვის წამოვიდა სპეციალურად და მინდოდა რომ ჩვენ მენახებინა თქვენთვის უფრო სწორედ შევთანხმებულიყავით იმაზე, რაზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად როგორც წესი ან არასწორად განმარტავენ, ან არასწორად ურთვას ანიჭებენ ხოლმე, როგორც ჰომოფობიას თვითონ ტერმინს, ისევე სიძულვილის სენასაც. რაც შეეხება ჰომოფობიას, ერთ-ერთ ასეთ ოფიციალურ განმარტებად მიიჩნევა ეს განმარტება სწორედ, რომელიც ახლა თქვენ თვალწინ არის, მე მგონი იკითხება, ხო? კი ბატონო. და რაც შეეხება სიძულვილის სენის განმარტებას, აქაც ცოტა არ იყოს პრობლემები ჩნდება ხოლმე, იმიტომ რომ სხვადასხვა ქვეყანაში ითვლება, რომ სხვადასხვაგვარი განმარტება აქვს და ესეც მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, ყველაზე გავრცელებული განმარტება შევარჩია იმისათვის, რომ გამოიგო რა ბმა შეიძლება არსებობდეს ჰომოფობიას, როგორც სოციალურ მოვლენასა და სიძულვილის სენას შორის და კავშირს. სქემა, რომელიც თქვენთან მოიყვანე, არ ვიცი ეს წრებიან თუ არა, აქ ვთქვათ სოციოლოგიის ფაკულტეტის სტუდენტები ან სტუდენტები, ზოგადად, რომელთაც შეხება ქონიათ განწყობის და წინასწარ განწყობების თეორიასთან. ჰომოფობია, როგორც სოციალური წინასწარ განწყობის, როგორც წინასწარ განწყობის ერთ-ერთი ფორმა, ბუნებრივია, ხასიათდება რაღაც გარკვეული აბოლი არამხოლოდ სიმპტომატიკით, არამედ ხასიათდება, ასე ვთქვათ, გამოვლინების სხვადასხვა ფორმით. ფორმა, რომელსაც ახლა სქემა, რომელსაც თქვენ ეკრანზე ხედავთ, ეს გახლავთ გორდონ ოლბორნის სქემა, რომელიც ზოგადად წინასწარ განწყობებს ეხება. ვინაიდან ითვლება, რომ წინასწარ განწყობის გამომჟღავნებას აქვს რაღაცა ესეთი საფეხურებრივი ფორმა. პირველი ეტაპი და პირველი საფეხური არის სწორედ ანტილოკუცია, რომელსაც დღეს ჩვენ სიძულვილის ენას უწოდებთ ხოლმე და შემდეგ მოყვება უკვე დანარჩენი საფეხურები და როგორც ხედავთ, ნელ-ნელა უფრო იზრდება აი ეს წნეხი, გავლენა და უფრო აქტიური ხდება ზემოქმედება კონკრეტული ჯგუფის წარმომადგენელთა მიმართ. მეორე საფეხური ეს არის უკვე იზოლაცია, როდესაც უმრავლესობის ჯგუფის წარმომადგენლები ერიდებიან საერთოდ კონტაქტს უმცირესობის ჯგუფის წარმომადგენლებთან. ამას შემდგომ მოყვება უკვე დისკრიმინაცია და დისკრიმინაციული პრაქტიკები, როდესაც, ვთქვათ, ადამიანებს უარს ეუბნებიან კონკრეტულად რაიმე მომსახურებაზე, ან არღვევებად უფრებებზე, ან ისე ხდება, რომ, ვთქვათ, სახელმწიფო პოლიტიკა არ ითვალისწინებს ასეთ ჯგუფის ინტერესებს. შემდგომი ეტაპი სიმძაფრის მიხედვით გახლავთ უკვე თავდასხმები ჯგუფების წარმომადგენლებზე და სულ ბოლო საფეხური არის ჯგუფის განადგურება მთლიანად. ეს უკვე არის ისეთი ტიპის ძალადობა, რომელიც ვთქვათ გენოციდის ან ეთნიკურ წმენდის სახელით არის ხოლმე ცნობილი. მაგრამ მინდოდა იმისი ჩვენება და ეს სქემა სპეციალურად ჩავთი დღევანდელ პრეზენტაციაში, რომ მიჩვენებინა რა მნიშვნელობა აქვს თვითონ აი ამ საკითხზე საუბარს და სიძულვილის სენის პრობლემატიზაციასაც ჩვენთვის, იმიტომ რომ სიძულვილის სენას ძალიან ხშირად არასერიოზულად აღვიქვავთ ხოლმე, ან ვერ ვაფასებთ მის რეალურ გავლენას ვერც ჯგუფის წევრებზე, ვერც საზოგადოებაზე მთლიანად და ვერც პოლიტიკაზე.
სიძულვილის ენა გახლავს სწორედ პირველი საფეხური, რომელსაც ეყრდნობა და რომელზედაც აიგება მთელი ეს შემდგომი მოქმედებები. ორიოდე სიტყვით ვიტყვი იმასაც, რა გავლენა შეიძლება მოახდინოს და როგორ ხდება, ვთქვათ, უშუალოდ ჰომოფობიის გავლენა რაში გამოიხატება ჯგუფზე, ხო? რეალურად აი ეს უამრავი სტერეოტიპები იქნება თუ ნეგატიური წინასწარ განსხვავებები ბუნებრივია, რომელი ჯგუფის წინააღმდეგაც არის და უნდა იყოს ის მიმართული, ნეგატიურად აი ისახება ამ ჯგუფის წარმომადგენლებზე. ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს შეიძლება გამოვლინდეს უკვე ნეგატიურ თვით შეფასებაში ან დაბალ თვით შეფასებაში, შეიძლება ეს თვით დესტრუქციულ ქცევებში გამოჩნდეს შემდგომ. ყოველ შემთხვევაში წნეხი, რომელიც არსებობს საზოგადოებიდან, ხო, გარკვეულწილად დიფერენცირებას თუ მოახდენთ, ეს გახლავთ ერთი მხრივ საზოგადოებრივი განწყობა, საზოგადოების განწყობა, ხო, რომელიც შეიძლება გამოჩნდეს ზუსტად აი ამ სიძულში, წინასწარ განწყობაში, შიში, მათ შორის სიბრალურიც, ხო. ეს არის აღქმა, როგორ აღიქვამენ კონკრეტულად ამ ჯგუფს. ახლა ჰომოფობიის შემთხვევაში ზუსტად ამაზეც გვექნება ახლა საუბარი, როგორ განიხილებოდა და როგორ იცვლება ნელ-ნელა კონტექსტი მოყოლებული ბოლო 20 წელს მარცხელზე. ეს იქნება დაავადება მაგალითად, როგორც განიხილავენ ცოდვა, ასევე წინასწარ განწყობების ეფექტი, რასაც შეიძლება ახდენდეს, ხო, ეს დისკრიმინაცია, დაცინვა იქნება, ეს ფსიქოლოგიური და ფიზიკური ძალადობა და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ბუნებრივია მოქმედებს ადამიანის თვითაღქმაზე და ადამიანის თვითშეფასებაზე. რეალობა რა გვაქვს ახლა, რაც შეიძლება დღევანდელ რეალობაზე რომ ვისაუბროთ, რომ თქვათ აი ესეთი დამოკიდებულებები, ხო, ნეგატიური დამოკიდებულებები, ვამბობთ, რომ პირდაპირ აისახება ჯგუფის წარმომადგენლებზე. რამდენიმე კვლევა არის საქართველოში ჩატარებული, ერთი, რომელიც აი ეს პერიოდების მიხედვით გვაძლევს რაღაცა შეფასების საშუალებას, ერთი არის 2006 წელს ჩატარებული კვლევა, 2012 წელს ჩატარდა და 2014 წელს ჩატარდა კიდევ ერთი კვლევა, სულ ახალი კვლევა არის, რომელიც გვაჩვენებს რაღაცა გარკვეულ დინამიკას, როგორ იზრდება, ვთქვათ, ეს ძალადობის მაჩვენებელი, ფსიქოლოგიური და ფიზიკური ძალადობის მაჩვენებელი თვითონ ჯგუფის წარმომადგენლებზე. წითლად არის მონიშნული ფსიქოლოგიური ძალადობის მაჩვენებელი და ის ფერი არის ფიზიკური ძალადობის მაჩვენებელი. ეს არის პროცენტული რაოდენობა იმ ადამიანებისა, ვინც ამბობდა, რომ გამოკითხვის პროცესში განცდილი ჰქონდა ბოლო ორი წლის განმავლობაში, ერთხელ მაინც ჰქონდა განცდილი ამ ფსიქოლოგიური, ამ ფიზიკური ძალადობა. ერთის მხრივ ცოტა უცნაურად შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ 2012 წლის მერე გარკვეულად ცირდება თითქოს ეს მაჩვენებელი. განმარტება მინდა აქვე მომეყვანა, რომ ეს ასახავს მხოლოდ ადამიანების რაოდენობას, ვინც საუბრობს ძალადობის გამოცდილებაზე, მაგრამ არაუშუალოდ ძალადობის ფაქტებზე. საქმე იმაშია, რომ ძალადობის ფაქტებმა იმატა, უბრალოდ ერთი და იგივე ადამიანები ხშირად ხდებიან ძალადობის მსხვერპლი, იქნება რაღაცა ისეთი თითქოს ჩადედილი წრე, ციკლი, ადამიანი, რომელიც ერთხელ იქცევა თითქოს აი ძალადობის ციკლში, მერე უჭირს აქედან თავის დაღწევა. რაც შეეხება სოციალურ განწყობებს, ბოლო დრომდე არ ჩატარებულა ესეთი მასშტაბური კვლევა, ჰომოფობიის სიღრმისეული კვლევა, რომელიც ფოკუსირებული იქნებოდა თვითონ ჰომოფობიაზე და შემდეგ წელს ჩატარდება უკვე 2015-დან დაგეგმილი არის ამ კვლევის ჩატარება, მაგრამ სხვადასხვა ინსტიტუციების მიერ სხვადასხვა დროს ჩატარებული კვლევები, რომლებიც პირდაპირ თუ ირიბად ეხებოდა სხვა უმცირესობებთან ერთად LGBT ჯგუფის მიმართ სოციალური განწყობების გაზომვასაც, დამოკიდებულების გაზომვასაც, ახლა გარკვეულწილად ქმნიდა ერთგვარ დინამიკასაც, ამასაც ჯობია მე მგონი რომ გრაფიკზე შევხედოთ. დაახლოებით აი ესე გამოიყურება ასეთი მუდის სახით. და ისრად თქვენ ხედავთ, ეს არის უკვე ჯგუფის წევრები თვითონ როგორ ამფიცებდნენ საზოგადოების განწყობას. დააკვირდით, 2006 წელს რამხელა განსხვავება არის საზოგადოების რეალურ განწყობას შორის და თვითონ ჯგუფის წევრები როგორ აღიქვალდნენ, თქვათ, საზოგადოების დამოკიდებულებას მიმართ.
მხოლოდ 57% ამბობდა, რომ საზოგადოება ნეგატიურად არის ცელგებეთე ადამიანების მიმართ განწყობები. 2012 წელს ასეთი ადამიანების რაოდენობა 78% იყო და რაც საინტერესოა, 2014 წელს რეალურ ნიშნულს მიუახლოვდა ეს მაჩვენებელი, ანუ უფრო და უფრო მეტი ადამიანი აცნობიერებს და საუბრობს იმ ძალადობაზე, რომელსაც განიცდის ფსიქოლოგიური იქნება ეს თუ ფიზიკური ძალადობა. და მთლიანობაში რომ შევაჯამოთ, გვერდს ვერ აღვიქვით, რა თქმა უნდა, საკანონმდებლო გარემოსაც, რომელშიც გვიწევს ცხოვრება. ეს არის ძალიან ზოგადი სქემა. უბრალოდ იმისთვის, რომ რაღაცა თვალნათელი ყოფილიყო თქვენთვის სიტუაცია. ციტლად მომნიშნე საზოგადოებრივი ჰომოფობია, რომელიც როგორც გაჩვენეთ წინა სლაიდზე, იზრდება წლიდან წლამდე, შეიძლება ასე ვთქვათ, და ისრად არის მომნიშნული სახელმწიფო ჰომოფობია, ოღონდ ეს სტეიჯ ჰომოფობია, როგორც ინგლისურად უწოდებენ, ხოლმე ოღონდ რომელიც ზომავს საკანონმდებლო გარემოს. საქმე იმაშია, რომ რეალურად საკანონმდებლო გარემოზე თუ მსჯელობთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2000 წლიდან მოყოლებული, მას შემდეგ რაც ჰომოსექსუალობის დეკრიმინალიზაცია მოხდა საქართველოში, სიტუაცია უფრო და უფრო უმჯობესდება უფლებრივი თვალსაზრისით, ხო? შესაბამისი ცვლილებები შევიდა შრომის კოდექსში, ჯანმრთელობის დაცვის კანონში, 2012-ში სისხლის სამართლის კოდექსში შევიდა ცვლილებები, 2014 წელს ანტიდისკრიმინაციური კანონი მიიღეთ. უფრო და უფრო მეტი ლეგალური მექანიზმი იქნება თითქოს იმისათვის, რომ ეგრეთ ჯგუფის წარმომადგენელთა თუ უფლებები იყოს დაცული. რეალურად თქვენ ხედავთ რამხელა განსვლა, მხოლოდ ამის ჩვენ საჩვენებლად გამოვიყენე ეს სლაიდი, რამხელა განსვლა საზოგადოებრივ განწყობებს და საკანონმდებლო გარემოს შორის. ეს კატასტროფულად იზრდება სხვაობა და ასეთ შემთხვევაში ვიღებთ, აი მე შემიძლია ვთქვა, რომ 2013 წელს 17 მაისი იყო ზუსტად აი ეს კრიტიკული ზღვარი, როდესაც აი ამ სხვაობამ სოციალურ განწყობებსა და უფლებრივ მდგომარეობას შორის მიაღწია ნახვა კრიტიკულ ნიშნებს და მოხდა ის, რაც მოხდა. რაც შეეხება თვითონ სიძულვილი სცენის დინამიკას, როგორც ვითარით, მასალები, რომლებიც მე მაქვს, ძალიან ცოტა არის, 98 წლამდე, გაზომვა, ასე ვთქვა, და შესწავლა დავიწყო 98 წლის მასალებიდან, მანამდე შემიძლია ვისაუბრო უბრალოდ ზოგად ტენდენციებზე, ამიტომ ცოტა ისეთი დიაგრამად არის მომნიშნული ეს პირველი ფუტკრები, რომელიც წინა წლებს ეხება. და აქაც საკმაოდ უცნაური დინამიკა არის, თუ კი დააკვირდებით. როგორც ხედავთ, აი ეს ნეგატიური განშუქება და პოზიტიური განშუქება საკონცე უცნაური ტეხილი შეიძლება ითქვას. და თლიანობაში თქვათ, თუ კი შევაფასებ სიტუაციას კონტექსტის გათვალისწინებით, პირდაპირ შემიძლია თქვა, რომ გარკვეული პიკი ახასიათებს ჰომოფობიური სიძულვილის ენის გამოვლინებას მედიაში. და ეს პიკი, როგორც წესი, ემთხვევა ხოლმე ქვეყნის ხელისუფლებაში ძალაუფლების გადანაწილების პროცესებს. მე გულისხმობ, რომ ეს არის ან როგორც წესი, ან წინა საარჩევნო პერიოდი, ან პერიოდი, როდესაც პოლიტიკური კრიზისი მწიფდება. ყველაზე უფრო ჰომოფობიური სწორედ ამ დროს ხდება ჩვენი მედია. და ცებში ახლა საერთო დინამიკაც რომ შევხედოთ, რამდენიმე პერიოდად შეიძლება დავყოთ, ეს არის 93-97 წლების პერიოდი. 98-2003 წლები, როდესაც პირველი პიკი ფიქსირდება მედიაში, ასე ვთქვათ, მორალური პანიკის. მერე 2004-2006 წლები, როდესაც ეს მორალური პანიკა შედარებით ისევ ჩაცხრა. 2007 წელს ხელახლა იწყებს ზრდას უკვე ეს ჰომოფობიური სიძულვილის ენის გამოყენების სიხშირე მედიაში და დღემდე აგრძელებს, შეიძლება ითქვას, ზრდას. თუმცა არსებობს რაღაცა სხვა ტენდენციებიც, ხო? თქვენ წინა სლაიდზე შეგეძლოთ გენახათ, რომ ეს პოზიტიური გაშუქებაც გარკვეულწილად იზრდება, უფრო სწორედ ჩნდება სადღაც 2006 წლის ბოლოდან. ამაში იგულისხმება ჰომოფობიური სიძულვილის ენის კრიტიკაც, იმიტომ რომ რეალურად სივრცეში უკვე გაჩნდა
ვთქვათ, ასეთი კრიტიკული წერილებიც, ხო? და ეს არის ის პერიოდი, როდესაც ამ პერიოდიდან იწყება უკვე სხვადასხვა სხვადასხვა მედია საშუალებები გამოჩნდა, ასე ვთქვათ, ჩვენს მედია სივრცეში, რომლებიც გარკვეულწილად არათუ იზიარებენ იმ მედიაეთიკის სტანდარტებს, არამედ იზიარებენ რაღაცა გარკვეულ პოზიციას, გარკვეულ ღირებულებებს, რომლებიც აისახება კიდევაც აი ამ საკითხების გაშუქებაში. კეთილი, შევხედოთ, რა ხდება 99-97 წლებში. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ქართულ ენოვანულ მედიაში მხოლოდ 90-იან წლების ბოლოზე დაიწყო საერთოდ ჰომოსექსუალობის თემაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ მანამდე საბჭოთა პერიოდში ამაზე საუბარი გამორიცხული იყო, საერთოდ თემა იყო ტაბუირებული, არა მხოლოდ ჰომოსექსუალობის, არამედ ზოგადად სექსუალობის თემა იყო სასტიკად ტაბუირებული, ხო? და რაღაცა ესეთ განსაკუთრებულ კონტროლს ექვემდებარებოდა. საბჭოთა წარსულს დაუბრუნდებით ისევ, თუმცა ერთი რამ მაინც მინდა ვთქვა, რომ აი საბჭოთა დროს არსებობდა რაღაცა გარკვეული ნიჭი, რომ ჰომოსექსუალობა ეს მხოლოდ დასავლეთში არსებული რაღაცა ისეთი მოვლენა იყო, რომელიც საბჭოთა მოქალაქეებს როგორც წესი არ ახასიათებდათ. და პირველად გამოჩნდა შიდსთან დაკავშირებით, შიდსის კონტექსტთან დაკავშირებით, და სწორედ პროსტიტუციასთან და შიდსთან დაკავშირებით განხილებოდა ჰომოსექსუალობის თემა. და იყო კიდევ უცხოური პრესიდან გადმობეჭდილი მასალები შოუ-ბიზნესში მოღვაწე gay თუ lesbian-ები ადამიანების შესახებ. და მინდა გითხრათ, რომ ამ პერიოდში საკმაოდ ბევრი არის ესეთი, როგორ ვთქვა, ნეიტრალური ტიპის სტატიები. გარკვეულწილად ეს შეიძლება იმითიც აიხსნას, რომ როდესაც რაღაცა საკითხისგან დისტანცირებას აკეთებ, თუ კი იმას ამბობ, რომ ამ მასალების უმეტესობა არის რაღაცა ახლა უცხოეთთან, უცხოსთან, დასავლეთთან ასოცირებული, რაღაცნაირად თითქოს შენს იდენტობას საფრთხე არ ემუქრება, ჭარბში რო ვთქვათ, რა თქმა უნდა, და ამ შვიდ ტონსაც გარკვეულწილად ნეიტრალურ ტონსაც ალბათ ეს განაპირობებდა, ხო? მერე დაიწყება უკვე რაღაცა გარკვეულ პერიოდში პათოლოგიზაცია უკვე ამისი. ჩვენი ქართულენოვანი მედია აქტიურად მსჯელობს უკვე იმ საკითხზე, შესაძლებელი არის თუ არა განკურნება მაგალითად ორიენტაციის, იწვევს ესეთ ფსევდოექსპერტებს ამ თემაზე სასაუბროდ. ყოველ შემთხვევაში უფრო ხდება რაღაცა ესეთ ყვითელ პრესაში დაახლოებით ეს ფსიქოლოგთან ინტერვიუები და შემასებები და ეს გული სამაჩუყებელი ისტორიებია. თუმცა ამავდროულად იწყება სხვა ქცევით დევიაციებთან ამის დაკავშირება. ძალიან ხშირად მაგალითად ჰომოსექსუალობა უკვე ხდება და მოიხსენიება ისეთ სოციალურ დევიაციებთან კავშირში, როგორიც არის მაგალითად ნარკომანია, როგორიც არის მაგალითად ალკოჰოლიზმი და ასე შემდეგ, ხო? არსებობს რაღაცა გარკვეული ქცევები, ხო? ჰომოსექსუალობა როგორც ორიენტაცია ქცევაზე საერთოდ არ მიიყვანება, ხო? ქცევა არის მისი ერთ-ერთი შემადგენელი კომპონენტი, ამათი გაიგივება ბუნებრივია, რომ შეუძლებელია. თუმცა როგორც ხედავთ, ეს პატარ-პატარა ამონარიდები მაინც მაქვს ამ ბოლო დროინდები, ამ დროინდები პრესიდენტად თქვენ თავადაც ხედავთ, მაგალითად რადიკის მასალები ქვეყნდებოდა ინტერვიუში. მაგალითად გამოკვლევა მაჩვენა, რომ ქალების 98% ნიძავი იყო, მამაკაცს 30% კი ჰომოსექსუალი და ჰომოსექსუალისტი იყო. და ამ ტიპის მასალები იყო, რაც გარკვეულწილად ახდენდა ამ საკითხის პათოლოგიზაციას, ასე ვთქვათ, და გაიგივებას რაღაც სოციალურ დევიაციებზე. 98 წლიდან იწყება უკვე პოლიტიზაცია საკითხის. ერთგვარი გარდაქმნა ხდება ისეთი ჭყალებში, რომ ვთქვათ, ისე უცხო, ნელ-ნელა ხდება გადაგვარებული ან დაავადებული ჩვენის ნაწილი, როგორც საზოგადოება უკვე არის. მოგვიანებით უკვე ნელ-ნელა იწყება თემის პოლიტიზაცია და ცოტა ხნის შემდეგ აი სოციალური დევიაციიდან ჰომოსექსუალობა გადაიქცა ჯერ ცოდვად, რომელიც საფრთხეს უქმნის ეროვნულ თვითმყოფადობასა და ტრადიციებს, ციტატა,
და ეს კიდე უფრო ამყარებს საზოგადოებაში არსებულ ჰომოფობიურ განწყობებს. 98-2003 წლები შეგახსენებთ, რომ ეს არის ის პერიოდი, როდესაც მოქალაქეთა კავშირში, რომელიც მაშინ ხელისუფლებაში იყო, იწყება განხეთქილება, ასე ვთქვათ, და შიგნით ხდება ახალი პოლიტიკური ჯგუფის ჩამოყალიბება პარლამენტის შიგნით. და ქართული მედია გაჯერებული არის, სათაურებს შეგიძლიათ შეხედოთ, ეს არის მაშინდელი ქართული გაზეთების ჰედლაინები. განსაკუთრებით აქტიურობდნენ გარკვეული პოლიტიკური ძალები, მათ შორის აღორძინება, მაგალითად, როდესაც ამ თემაზე საუბრობდა. საოცარი მასალები ახლავე ანდროიდები. და საქმე იმაშია, რომ თქვენ რომ თქვა, აი კონტექსტს დავაკვირდებით, აი ესეთ შემთხვევაში, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. თუ ბინარიან ამ შემთხვევაში სუბიექტები, აი მხოლოდ სიძულვილის ენა, აღმოაჩენთ, რომ ეს სიძულვილის ენა მიმართული არის არა უშუალოდ ჯგუფის წარმომადგენლების წინააღმდეგ, არამედ გამოიყენება პოლიტიკური ოპონენტის მარკირებისათვის, მისი დადანაშაულებისათვის, ასე ვთქვათ, ლგბტ ჯგუფის ხელის შეწყობაში, მაგალითად, ეს ავტომატურად უკავშირდება რაღაცა ქვეყნის გადაგვარების პრობლემას და ნუ ახდენენ აი ამ საფრთხის გარკვეულ გენერალიზაციასაც. მე მაგალითად მახსოვს კიდევაც, აი ეს კონკრეტული ადამიანი მახსოვს, ეს გახლავთ ვახტანგ ჩკუასელი, ასეთი დღემდე წარმოადგენს რუსული უშიშროების სამსახურს, რომელმაც პირველად გამოიყენა და პირველად შემოაგდო ეს თემა ქართულ სივრცეში მითის ცისფერი შეთქმულების შესახებ, რომ საქართველოს ხელისუფლებაში მზადდება გადატრიალება, რომელსაც ასე ვთქვათ, რომლითაც ცისფერები ბრჭყალებში, ასე ვთქვათ, გეგმავენ ხელისუფლებაში მოსვლას და ჩანაცვლებას აი ამ ხელისუფლებაში. და ამავე პერიოდში იწყება ზუსტად ტრადიციის და ჰომოსექსუალობის დაკავშირება, ჰომოსექსუალობის აღქმა, როგორც ასე ვთქვათ, რაღაცა ისეთის, რაც ტრადიციას ემუქრება და აკვირს. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი მაგალითებია ახლა ეს მაინც ნუ ესეთი, მე ვფიქრე, რომ შემთხვევითობის წესით ამომერჩია, იმიტომ რომ საოცრებები ხდებოდა პერიოდში განსაკუთრებით. ეს სამონაწერი სანდრო ბრეგაძის სატელევიზიო ინტერვიუდან ტრანსკრიპტი გახლავთ. სანდრო ბრეგაძე დღესაც გახლავთ ხელისუფლებაში, მაშინ აღორძინებას, ბლოკ აღორძინებას წარმოადგენდა და თავისი ლიდერის კვალდაკვალ გამოირჩეოდა ასეთ ჰომოფობიურ გამოთქმებს, რომ მინდა ვთქვა, რომ არც დღეს აკლებს, დღესაც გამოირჩევა ამგვარი გამოთქმებები და მიუხედავად იმისა, რომ საჯარო პირს წარმოადგენს, საჯარო მოხელეს და არა უბრალოდ რომელიმე პარტიის წევრს, რეაქცია საკმაოდ არაადეკვატური იყო სამინისტროსი, როდესაც მისი ისეთი ჰომოფობიური გამოთქმები გააპროტესტეს. 2005-2006 წლებში, ეს არის უკვე ვარდების რევოლუციის შემდგომი პერიოდი, ასე ვთქვათ, ძალაუფლებისთვის ბრძოლა არც ისე აქტუალურია, იმიტომ რომ ახალი ძალა მომიდა უკვე ხელისუფლებაში და აიმკვიდრა თავი. და პანიკა იმ ცისფერების შეთქმულების შესახებ გარკვეულწილად ჩაცხრა, შეიძლება ითქვას, და ამ თემამ პირველი გვერდებიდან, გაზეთების პირველი გვერდებიდან გადაინაცვლა ბოლო გვერდებზე, გასართობ გვერდებზე. და ჰომოსექსუალობა გახდა უკვე დაცინვის საგანი. ერთი არის, შენარჩუნებული არის ისეთი ტიპის მასალები, სადაც თქვა აუცილებლად ისე და ისე მოიხსენიება სოციალურ დევიაციად გადახრად, მაგრამ პარალელურად ჩნდება ინფორმაციები, რომელსაც აქვს დამცინავი შეურაცხმყოფელი ხასიათი. მაგალითად, ჰომოსექსუალობა პროსტიტუციის ლეგალიზაციის კონტექსში განიხილება. ეს
ეს არის ამთი არის დაკავებული ჩვენი ქართული პრესა ამ პერიოდში. მაგრამ როგორც გითხარით, აი ამ პერიოდიდან არა ხელისუფლებაში, მაგრამ საზოგადოებაში ხდება რაღაცა გარკვეული ცვლილებები, როდესაც ხდება საზოგადოებრივი აზრის ნამდვილი პოლარიზაცია, ღირებულებების გადაფასება შეიძლება ითქვას, რაც ბიძგს აძლევს უკვე შემდგომ პროცესებს, რაც 2007 წლიდან დაიწყო და 2007 წელს უკვე მწიფდება ახალი პოლიტიკური კრიზისი ქვეყანაში. და მორალური პანიკის მეორე ტალღა. 2007 წელს გაზეთმა ალია რამდენჯერმე გაავრცელა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ საქართველოში ეწყობა გეი პრაიდი. პირველი ასეთი ინფორმაცია, რომელიც გავრცელდა, რომელიც მიხედვითაც ფოთში უნდა ჩატარებულიყო 2007 წელს ასეთი პრაიდი და რომელშიც მონაწილეობა უნდა მიიღო თურმე 5000 გეის და ლესბოსელს. რამდენიმე ინფორმაცია გამოგვეყნდა, თუმცა ბევრი მათგანი სრულად უყურადღებოდ დარჩა. თუმცა ალიას ერთ-ერთ სტატიას მოყვა საოცარი აჟიოტაჟი. და საინტერესოა ალბათ როგორ მიაღწია გაზეთმა ამგვარ სასურველ შედეგს. საქმე იმაშია, რომ სტატიის ბოლოში, ერთ-ერთი სტატიის ბოლოში, ან კონკრეტული სტატიის ბოლოში, მაგალითად, იყო ესეთი თითქოს და შეუმჩნეველი აბზაცი. თელგვერდზე იყო გაშლილი სტატია. სტატიაში დაახლოებით ასეთი ტექსტი იყო მითითებული. არაოფიციალური ინფორმაციით, სააკაშვილის მთავრობასთან შეთანხმებით, თბილისში გრანდიოზული გეი პარადი ჩატარდება. ისე თბილისში პუტინს დასცინოდნენ, როცა მოსკოვში გეების თავკრელობა დაარბია. სექსუალური უმცირესობების უფლებებს აღვერსო. ნახოთ, გახდება თუ არა თავად სააკაშვილი დაცემის საგანი. როგორც ხედავთ, ჟურნალისტმა არა პირდაპირ გზით ხელისუფლება დაადანაშაულა ქალებში, რო ვთქვათ, გეი პარადის მოწყობასა და აგომის მხარდამჭერაში. აი მაშინ დაიწყო, რაც დაიწყო. იმ პერიოდში მუშაობდი მე ფონდ ინკლუზივში, რომ დაახლოებით იყო ტელევიზიების შემოტევა ცალკე იყო. ცალკე მოეწყო ეს ანტიგეი მსვლელობები, ეს ცალკე საუბრის თემა არის ალბათ, როგორ უსწრებს ჩვენს ქვეყანაში ანტიგეი გამოსვლები, ასე ვთქვათ, ჰომოფობიის საწინააღმდეგო გამოსვლებს. რამდენი წლით ადრე დაიწყო ეს გამოსვლები და რეგულარულად ყოველ წელს ტარდებოდა საქართველოში ასეთი რეგულარობით, მეორე სხვა ქვეყნებში, ევროპულ ქვეყნებში აი დახოსტრები ატარდება. გაზეთის მიერ აგორებულმა ისტერიამ ნამდვილად სრულიად სხვა ფორმა მიიღო უკვე და ამ თემით სპეკულირება დაიწყეს სხვა მედია საშუალებებმაც, სხვა პოლიტიკოსებმაც. და აქედან მოყოლებული აი გეი პარადების საზოგადოების დაშინება, ხელისუფლების დადანაშაულება და გაფრთხილება და აი ამ მსვლელობების მოწყობა, ანტი გეი მსვლელობების მოწყობა იყო ტრადიციად იქცა ჩვენთვის. და ამავდროულად მაშინდელი ხელისუფლების იმიჯი, რომელსაც პრეტენზია ჰქონდა ლიბერალური დისკურსის მონოპოლიზაციაზე, ძალიან ყარად დაუკავშირდა ანტიტრადიციულ, ანტიეროვნულ, ანტიმართლმადიდებლური პოზიციის მქონე პოლიტიკურ ძალას. მაგალითად, ისევ ერთ-ერთი მას შემდეგ, რაც ხელისუფლებაში სააკაშვილის ფსევდოლიბერალი და ფსევდოდემოკრატი ხელისუფლება მოვიდა, ჩვენში ერთობ მომრავდნენ, მომძლავრდნენ და გათამამდნენ ბუჩქებში შემძრალი პედერასტები. ეგრეთ წოდებული ცისფერები, რომლებმაც ერთი პერიოდი თბილისში ჰომოსექსუალების აღმონის გამართვაც კი მოიგონეს. უამრავია ესეთი მასალები შემიძლიათ მოგიყვანოთ, სადაც არის პირდაპირი ბრჭყალებში, რო ვთქვათ, მინიშნებები იმაზე, რომ სწორედ ხელისუფლება აწყობს ამგვარ აქციას და ნელ-ნელა იწყება დასავლეთზე ხელახალი მიბმა თვითონ ჰომოსექსუალობის კონცეფტის. ეს ბრჭყალები ცის განცხადება, მე ვერ ეცუდეს შევეგუები ცისფერებს, სისხლის აღრევას, იმას, რასაც ამერიკაში აკეთებენ და მერე ტელევიზიით პროპაგანდას ეწევიან.
და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ იწყება ანტიდასავლური კამპანია ქვეყანაში, რომლის უცვლელი კომპონენტი ხდება ჰომოსექსუალობა და გადაღებული გეი პარტი. და როგორც ვთქვათ, ესე იგი თუკი წინა პერიოდში დაახლოებით 92-2003 წლებში ვთქვათ, აი ჰომოსექსუალობის პრობლემატიზაციას ну მეტნაკლებად რაციონალური არგუმენტებით ცდილობდნენ, ну მხედველობაში მაქვს რომ ყოველშემთხვე ჟურნალისტები ცდილობდნენ ხოლმე რომ გარკვეული ლეგიტიმურობა რომ მიეცათ მათი სტატიისათვის და მათი ნაზრევისათვის, მაინც ცდილობდნენ მოეწვიათ ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული ექსპერტები, რომლებიც მართალია ჰომოფობიურ აზრებს გამოთქვამდნენ, მაგრამ ну ყოველშემთხვევაში ითვლებოდა რომ მოყავდათ უბრალოდ სპეციალისტები, რომელსაც შეიძლებოდა რაღაცა აზრი ჰქონდათ. ა მოყოლებული აი მეორე მორალური პანიკის დროს საკმარისი იყო უკვე მაგალითად ანტი მართლმადიდებლობაში დადანაშაულება და ჰომოსექსუალობა ამას პირდაპირ ეწინააღმდეგებოდა, ეს იყო რომ ეს იყო უბრალოდ ეწინააღმდეგებოდა ტრადიციას, ეწინააღმდეგება ჩვენ სარწმუნოებას, ეს იყო საკმარისი არგუმენტი იმისათვის რომ მოეხდინათ ამ ადამიანების სრული, ასე ვთქვათ, დისკრედიტაცია. ცოდვა ნანალა ხდება წამყვანი ფაქტორი, კონტექსტი, რომელშიც განიხილება ჰომოსექსუალობა. გარკვეულწილად აი რო შევხედოთ ახლა ვთქვათ თვითონ ჰომოსექსუალობის ჰომოსექსუალების მიმართ დამოკიდებულების ისტორიას, გარკვეულწილად რო თვალი გადავალოთ, ხომ, სადაც ისე რომ ფაქტუალურ საკუთნებში ჯერ ცოდვის კონტექსტში განიხილებოდა, მე მოხდა მისი პათოლოგიზაცია, უბრალოდ მისი კრიმინალიზაცია დანაშაული იყო, მე მოხდა პათოლოგიზაცია, მე ნელა უკან წამოყვა, ხო, ჯერ ვთქვა ერესი და დანაშაული განცალკევდა, ასე ვთქვა და აღარ ისჯებოდა კანონით, მე ასე ვთქვა პათოლოგიზაცია მოხდა და ეს დეპათოლოგიზაციის პროცესებიც უკვე 70-იან წლებში თითქმის დასრულებული იყო ევროპაში. ანუ იქ უბრალოდ ჩვენ უკან მივიდართ, იმიტომ რომ მოხდა დეკრიმინალიზაცია, მე განვიხილავთ ცოდვის კონტექსტში, უბრალოდ და მოხდა დეკრიმინალიზაცია, მე განვიხილავთ უკვე დაავადებების კონტექსტში, მე განვიხილავთ ცოდვის კონტექსტში. დაახლოებით ამ ფილოსოფიურ შეხედვით, სადაც შუა საუკუნეებისკენ უფრო მივიდართ კონტექსტის გათვალისწინებით და კონტექსტის გათვალისწინებით. გარკვეულწილად რითი შეიძლება იყოს ეს ახსნა? ახლა ვთქვათ მორალურ პანიკაზე, როდესაც ვსაუბრობ, ყოველთვის არის ხოლმე და ყოველთვის დასათვალისწინებელია ბინარიან აქტორები, ვინ ქმნის აი მორალურ პანიკას მედიაში. და შესაბამისად თუ არსებობენ აქტორები, მათ გარკვეული ბენეფიტიც უნდა მიიღონ აი მორალური პანიკის შექმნისგან, ხო? ამოწყიანი პერიოდის განმავლობაში ბუნებრივია კონტექსტი იცვლება და მათ შორის აქტორებიც იცვლებიან, მაგრამ აი 2007 წლიდან მოყოლებული შესაჩნევი არის, რომ სამი ძირითადი ჯგუფი შეიძლება გამოიყოს. ეს არის ერთი ეგრეთ წოდებული ყვითელი პრესა, რომელიც ზოგადად სიძულვილის ინიციაუბრობს და ამათ შემთხვევაში პირდაპირ მათი ბენეფიტი შეიძლება ის იყოს, რომ აი სიძულვილის ენის ტირაჟირება პირდაპირ არის მიბნული ტირაჟზე, მაგრამ პირდაპირ და უშუალოდ არის დაკავშირებული მათ შემოსავლებთან და ფინანსური დაინტერესება შეიძლება ქონდეს. მეორე მნიშვნელოვანი ჯგუფი ეს გახლავთ პოლიტიკოსები და როდესაც სიძულვილის ენაზე ვსაუბრობთ, ეს არ არის მარტო საქართველოსთვის დამახასიათებელი ბუნებრივია და ეს დინამიკა სხვა ქვეყნებში შეიმჩნევა, შეიძლება უბრალოდ სხვა ტიპის სიძულვილის, სხვა ჯგუფის მიმართ გამოყენებული სიძულვილის ენაზე გვქონდეს საუბარი. მაგრამ შესამჩნევია, რომ აი ეს ფობიები, სოციალური ფობიები, რაც არსებობს ხოლმე საზოგადოებაში, როგორც წესი, ძლიერდება პოლიტიკური, სოციალური, ეკონომიკური კრიზისების დროს. და ძალიან ხშირად ხდება ამისი გამოყენება პოლიტიკოსების მხრიდან, ზუსტად აი წინასაარჩევნო პერიოდში, იმიტომ რომ ძალიან კარგი საშუალებაა, ჭავებში ვამბობ, მათთვის, ვისაც ეზარება, გაისარჯოს და იშრომოს იმისთვის, რომ შექმნას რამე ან რეალური პროგრამა, ან რამე რეალური შემოგთავაზოს, ითამაშოს სწორედ ამ ფობიებით, რომელიც არსებობს საზოგადოებაში, ხო?
მოახდინოს ამ საფრთხის გენერალიზაცია მაქსიმალურად შესაბამისად, იმისათვის რომ მოახერხოს ელექტორატის დიდი ნაწილის მობილიზაცია. ეს არის მარტივი ფორმულა, რომელსაც დღემდე აქტიურად იყენებენ ქართველი პოლიტიკოსები, მინდა თქვა. უამრავი ასეთი განცხადება. ეს ერთ-ერთი ხო უბრალოდ რატო მოვიყვანე, ესეც და რატო არის ჩართული, უბრალოდ იმის თქმა მინდოდა, რომ აი ამ ჰომოფობიური განწყობებისაგან თავისუფალი არ იყო არც ერთი პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ კონტექსტის და მიხედვით როგორ ითხოვდა კონტექსტი ორივე მხარეს, ვთქვათ და სამივე მხარესაც შეეძლო გაეკეთებინა ამგვარი ჰომოფობიური განცხადება. არ იყო ჩვენთან ასე ვთქვათ გარკვეულწილად ბუმაში აი პოლიტიკურ იდეოლოგიასთან, თუმცა სხვა მხრივაც ნაკლებ კავშირი ახლოა ჩვენთან დასახელებას გაცხადებულ პოლიტიკურ იდეოლოგიასა და რეალურ ქმედებას შორის. ეს ნუ როგორც გითხარით, ეს ყოველწლიური ისტერია პარადების ჩატარების. და ისევ და ისევ დასავლური კონტექსტი, რომელიც პირდაპირი ფორმულების სახით არის შეიძლება ითქვას მოცემული, რომ ნატო და ევროკავშირი ჩვენგან ითხოვენ იმას, რაც ჩვენთვის მიუღებელია. და ეს მარტივი ფორმულები არსებობს. სწორედ ამიტომ არ გვინდა დასავლეთი და გვინდა უარი ითქვას დასავლეთზე. და ამიტომ გვინდა რუსეთთან ყოფნა, სადაც რამდენიმე წლის წინ გამოიცა კანონი, რომელიც კრძალავს ჰომოსექსუალობის პროპაგანდას. ასევე თენგიზ კიპევანიცკი გვარიგებს ჯგუას, რომ თუ არჩევანია ასე გადაყენებული, მაშინ სჯობს ისე რუსული ორიენტაცია, ვიდრე არატრადიციული ორიენტაცია. 10 წელი ამათკენ მივიწევთ და რა მივიღეთ ევროპისა და ამერიკისაგან. მხოლოდ სიბილწე და გარყვნილება, ჩვენი რელიგიისა და ტრადიციების შეურაცხყოფა. მეტიჩარა ლიბერალებმა ქათოლებმა მიიჩნიეს, რომ ევროპისკენ გზა ანალურ არხზე გადის და სწორედ ამ ფასეულობებს უწევენ პროპაგანდას. ხო და აი აბსურდული ფრაზა, მე ვარ ქართველი და მე ვარ ევროპელი, თანამედროვე ქართულ რეალობაში ასე გარდაიქმნა, მე ვარ პედერასტი, მაშასადამე მე ვარ ევროპელი. როგორც ხედავთ, დიდად არ განსხვავდება და არ შეცვლა გარკვეული ჯგუფების ლექსიკაც კი. დაწყებული 98 წლიდან. და ეს დღესაც ხდება, დღესაც გრძელდება და პრაქტიკულად ჰომოსექსუალობა იქცა ანტიდასავლური განწყობების შექმნის ერთ-ერთ ძლიერ მამოძრავებელ ფაქტორად. სწორედ ამ პრობლემის გამო. ჩანაწერი, ასეთი ვიდეო ჩანაწერებიც უამრავ შეიძლება მოგვანო. ერთ-ერთი მათგანი სწორედ ახლა ხანს ბოლოს გავრცელებული ნინო ბურჯანაძე, როგორც საუბრობს მაგალითად ინცესტზე და ჰომოსექსუალობაზე, რომელიც ევროპაში ან თურმე ევროპის ბევრ ქვეყანაში არის დაკანონებული და სწორედ ამიტომ ევროპა წარმოადგენს საქართველოსთვის საფრთხეს. სანამ შევაჯამებდეთ უბრალოდ იმაზე, რასაც რაზეც ვსაუბრობ, ხო? მინდა რომ ცოტა თქვას გადავალმოთ აი საბჭოთა წარსულსაც. 20-იანი წლების საბჭოთა კავშირს მინდა დაუბრუნდე. ეს პერიოდი არ უზრუნოდ საინტერესო, აი თქვა სექსუალობის შესწავლის თვალსაზრისით. იმის თუ ხელი მიგიწვდებათ, ძალიან და მართლა ძალიან საინტერესო პერიოდი არის, როგორ ხდება ევროპის გადაფასება. რა ხდება რევოლუციურ რუსეთში, როგორ უყურებენ სექსუალურ ურთიერთობებს საერთოდ და ზოგადად. მაგრამ აი 20-იან წლებში დაახლოებით განწყობა, რომელიც არსებობდა მაშინდელ რუსეთში, წარმოადგენდა დაახლოებით ესეც, რომ ჰომოსექსუალობა იყო ბურჟუაზიული გახრწნილების გამოვლინება. და
თვლიდნენ, რომ მას შემდეგ, რაც პროლეტარიატის რევოლუცია გაიმარჯვებდა, ჰომოსექსუალობა თავისით გაქრებოდა. ანუ მოგვიანებით, ვთქვათ, შეიცვალეს ამ შესახებ დარკვეულ პერიოდში. მეფის რუსეთის დროს სხვადასხვა კრიმინალიზებული იყო ჰომოსექსუალობა. Და რევოლუციის შემდგომ მოხდა დეკრიმინალიზაცია, თუმცა ყველა ქვეყანაში არა. რუსეთში ყოველ შემთხვევაში მოხდა და ეს მეტნაკლები ბოლშევიკებზე მეტად უფრო ანარქისტების დამსახურება იყო, თუმცა როგორც არ უნდა იყოს, ბოლშევიკები ძალიან დიდხანს იწონებდნენ თავს სწორედ თავის დასავლელ კოლეგების წინაშე, მათი ასეთ ჰუმანური დამოკიდებულების გამო. წარწერა, უფრო სწორედ ციტატა, რომელსაც თქვენ ხედავთ, ეს არის დიდი საბჭოთა ენციკლოპედიიდან ამოღებული ციტატა, სადაც ვთქვათ, ჰომოსექსუალობა განიხილება, ვთქვათ, როგორც გარყვნილება, ზუსტად ასე ვამბობდი, და ისინი თავს იწონებდნენ და ეკუთვნოდნენ ბოლშევიკები იმის, რომ ისინი ამ ქცევისთვის ადამიანებს საკუთარ ქვეყანაში არ სჯიდნენ. Როგორც გითხარით, 30-იანი წლების მერე, ცოტა 30-იან წლებში ცოტა შეიცვალა სიტუაცია და ეგეც ესეც საინტერესო არის, რომ გერმანიაში და საბჭოთა კავშირში თითქმის ერთდროულად მოხდა ხელახალი კრიმინალიზაცია ჰომოსექსუალობის, ისე როგორც აბორტების კრიმინალიზაცია. Მაგალითად, და 30-იან წლებში, 30-იან წლები, ეს არის ისეთი პერიოდი, როდესაც აქტიურად ხდება ჰომოსექსუალობის დაკავშირება კონტრრევოლუციასთან და შპილებასთან. ამას მიაქციეთ კითხულ ყურადღება. Მაგრამ იდეოლოგიურ საფუძველს ხელახალი კრიმინალიზაციისათვის წარმოადგენს მაქსიმ გორკის, პროლეტარიატის ერთ-ერთი დიდი მწერლის წერილი გაზეთ „იზვესტიაში“. Мне ძალიან ძურგოდა ის, თუ ჩანს იკითხება ტექსტი. არ იკითხება. ყოველ შემთხვევაში, ესეთი წერილი პროლეტარული ჰუმანიზმი, რომელიც გამოქვეყნდა აი ამ პერიოდში და წინ უძღოდა ამ დეკრიმინალიზაციის პროცესს, როგორც გითხარით, პირდაპირ იყო ხაზგასმული, რომ ჰომოსექსუალობა ეს არის რაღაცნაირად ბურჟუაზიული გადახრა, გარყვნილება, ამის გამოვლენება, ამის გამოვლენება. ეს ის პერიოდი არის, როდესაც გერმანიასთან ნეონელა, მაგრამ მაინც იძაბება ურთიერთობა და წერილი მთავრდება ასეთი ფრაზით: „გაანადგურეთ ჰომოსექსუალიზმი და ფაშიზმი გაქრება“. ამ ფრაზით ამთავრებს ხუნკი თავის ცნობილ წერილს. Და როგორ დაუსჯელად მოქმედებენ ისინი, როგორ შემოდიან, როგორც აგენტები საბჭოთა კავშირში და როგორ ყვნიან საბჭოთა ახალგაზრდობას. მოგვიანებით, უფრო სწორედ იმავე წელს, ამ სურათზე მაქსიმ გორკი გამოსახული იყო ჰენრიხ იაგოდასთან ერთად, რომელიც მაშინდელ უშიშროებას წარმოადგენდა. Და ეს გახლავთ ამონაწერი იაგოდას წერილიდან სტალინისადმი მიწერილი წერილიდან, სადაც წერს, რომ როგორ დააკავეს პედერასტული, ასე ვთქვათ, აქტივის წევრები, რომლებმაც არალეგალური გზით შემოაღწიეს ქალაქში და ყვნიდნენ საბჭოთა ახალგაზრდებს, მათ შორის შეაღწიეს ფლოტსა და არმიაში, ასე ვთქვათ, და სტალინის მინაწერიც ესე შემონახული არის ამ წერილზე. ესე იგი, ერთი ჯგუფი, რომელიც პირველი ჯგუფი, რომელიც დააკავეს მაშინ პეტერბურგში, წერილში, ესე იგი, გამარტებულებაც, ესე იგი, ისინი ქმნიდნენ სალონებს გარყვნილების ბუნაგებსა და პედერასთან მცირე ჯგუფების გაერთიანებას, შემდგომში მისი დახვეწილი ქცევა ჩამოყალიბების მიზნით. უკვე მოგვიანებით ისევ სტალინის ადმინისტრაციულ წერილში წერს, რომ პედერასტების აქტივი იყენებდა რა პედერასტული წრეების კასტურ ჩაკეტილობას უშუალოდ კონტრრევოლუციური მიზნებისთვის, პოლიტიკურად ხრწნიდა ახალგაზრდებს საზოგადოების სხვადასხვა ფენაში. ასევე შეეძლოა შეეხტია წითელ არმიასა და ფლოტში და სტალინის მინაწერი საჭიროა ნაძირლების სამაგალითოდ დაისაჯო, კანონმდებლობაში კი სათანადო ცვლილება შევიდეს. А
საცხელად არ დამრჩენია ეს რუსული წარწერა. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და ასე ვთქვათ ძალაუფლებაში მყოფი პიროვნება, რომელიც ამ ბრალდებით დაიჭირეს და გაასამართლეს, გახლავთ ეჟოვი, საკმაოდ ესეთი დიდი ფიგურა იყო. 37 წელში გაასამართლეს და დახვრიტეს. Да კიდევ ერთი უცნაურობა, რაც ამ ყველაფერს ახლდა, მოხდა კრიმინალიზაცია 33 წელში, მაგრამ იმის გამო, რომ ზუსტადაც ჰომოსექსუალობა გაიგივდა კონტრრევოლუციურ მოღვაწეობასთან, ჰომოსექსუალების დენით დაკავებული იყო არა მილიცია მაშინდელი, არამედ უშიშროება, რაც საკმაოდ უცნაურია. Ягодас Ежови амсурадзе ხელმარცხნი უბრალოდ ჩვენ ხელმარჯვნებს თანთან ერთად გადაღებული სურათი არ და დაბატონების მერე ხედავთ რომ გაქრა იგი სურათიდან ასეთი რაღაცები ხშირად ხდებოდა ხოლმე მაშინ და საბჭოთა კავშირში იმიტომ რომ ერთ-ერთი ბრალი მათ შორის რაც მას წაუყენეს იყო ზუსტად აი ესეთი ჰომოსექსუალური კავშირები და ბუნებრივია ეს ადამიანები ხდებოდნენ უკვე გულაგში და საოცარი და ძალიან ძიმე ისტორიები არსებობს მათ შორის მემორიალის მიერ შეგროვილი მასალებიდან რა ხდებოდა იქ ეს ცალკე საუბრის თემა არის ალბათ ციხეში ეს ურთიერთობები როგორ გამოიყენებოდა რანაირად გამოიყენებოდა იყო თუ არა და როგორც წესი ეს ხშირად საერთოდ ორიენტაციასთან კავშირში იყო ხოლმე როგორც წესი და გამოიყენებოდა იერარქიის გასამყარებლად და კონკრეტული ადამიანებისთვის არასასურველი ადამიანებისთვის იმ ციხეში არსებულ კაცრი იერარქიაში ადგილის მისაჩენად თუმცა როგორც გითხარით ცოტა სპასალობრის თემა. მეცნიერები დღემდე პრაქტიკულად იმის გამო როგორც გითხარით რომ საკმაოდ არეული იყო ეს ყველაფერი, ერთის მხრივ ეს იყო კრიმინალი, მაგრამ პოლიცია, მილიცია არ დამონდა ამ ადამიანებს და არაპატიმრებდა და მათ კონტრრევოლუციური მოქმედებისთვის არაპატიმრებდა როგორც წესი და მაშინდელი უშიშროება იყო ამით დაკავებული. ძალიან ძნელი არის იმ ადამიანების ზუსტი რაოდენობის განსაზღვრები, რამდენი ადამიანი გასამართლდა ამ პერიოდში. საერთოდ, ნუ ესეთი საშუალო მონაცემები აქვთ დათვლილი, რომ მთლიანობაში დაახლოებით 30-იანიდან 80-იან წლებამდე 60,000-მდე ადამიანი არის გასამართლებული ამ მუხლით. თუმცა კი როგორც გითხარით ძალიან ძნელი მისი დადგენა, იმიტომ რომ ესე იგი 30-იანი წლებიდან დაახლოებით უძრაობის ხანამდე, აი ბრეჟნევის პერიოდამდე, როგორც წესი არჩევდნენ ეს ადამიანები კონტრრევოლუციური თქვათ საქმიანობისთვის დაეკავებინათ და ეს მუხლი წაეყენებინათ. სადღაც 60-იანი წლების შუა პერიოდიდან მოყოლებული უკვე პირიქით ამ მუხლს იყენებდნენ იმისთვის, რომ დისიდენტები გაეშვათ ამ მოკლედ ციხეში, რომ დისიდენტების რიცხვი შეენცირებინათ ხელოვნურად. ასე რომ ეს ჰომოსექსუალობა, ანტიდასავლური განწყობები, დისიდენტობა ძალიან კაფიოდ იყო საბჭოთა კავშირში და საბჭოთა იდეოლოგიაში, საკმაოდ ისეთი იდეოლოგიზირებული იყო სახელმწიფოს მხრიდან, აი ეს ჰომოსექსუალობა. და სწორედ აი ამ მითის ხელახალი რეინკარნაცია მოხდა პოსტსაბჭოთა პერიოდში, მაგრამ არა მაშინ 80-იან წლებში. მიუხედავად ამისა, რომ 70-იან წლებში სხვათა შორის საბჭოთა კავშირშიც იყო ამის მცდელობა, რომ მოეხდინათ დეკრიმინალიზაცია. რამდენიმე მცდელობა იყო, ბრეჟნევსაც მიმართეს მაშინ ასეთი წინადადებით, თუმცა კი ნებრივი არ მოხდა და ეს 121 მუხლი, რომელიც სიტუალის წინ და 5 წლიან სასჯელს ნებაყოფლობითი კავშირისთვის, არა ძალადობრივი კავშირისთვის და 8 წლიან სასჯელს ძალადობრივი კავშირისთვის, მათ შორის არასრულწლოვანთან ძალაში დარჩა. 93 წლის შემდეგ ამ მუხლზე მოქმედებდა ერთგვარი მორატორიუმი, არავინ აღარ დაუკავებიათ ამ მუხლით, თუმცა საბოლოო დეკრიმინალიზაცია საკმაოდ გვიან მოხდა. განაცუდია რომ ამ ვიდეოებს ვერ ვერ გაახსენებ. ჰომოფობიის ახალი ტალღა რუსეთში უკავშირდება
პუტინის მოსვლას უშუალოდ ხელისუფლებაში. ვიზუალური ესთეტიკაც კი გვაბრუნებს 30-იან წლებში, როცა საბჭოეთში შეიქმნა მითი ჰომოსექსუალობის დასავლური წარმოშობის შესახებ. მე ხედავ ძველ პლაკატს, რომელიც გადაკეთებული არის ახალ ყაიდაზე და საკმაოდ პოპულარული არის, მაშინ იქნება, სწორედ აი პერიოდში იქნება ეს პლაკატები. სული გასაგებია თქვენთვის თუ ამერი. ხო, არ სვაქვს პიდარებთან ერთად მაგალითად. ცნობილი პლაკატებია, საბჭოთა პლაკატები არის, რომელიც გადაკეთებული არის უკვე ჰომოსექსუალი. ყველა ჰომოსექსუალი იქით არის, თქვა საბჭოთა ჯარისკაც აჩვენებს, რომ სადღაც საზღვრის მიმა არიან თავის ფუძე, იქით ფაშისტები იყვნენ, ახლა მაგალითად ჩაენაცვლნენ ჰომოსექსუალები. საკმაოდ აქტუალური არის, აქტიურდება ისევ ეს მითი, როგორც ვთქვი. წარწერა მაგალითად ამ ფოტოზე, სადაც ელტონ ჯონი და კიდევ არ ვიცი ის ორი ადამიანი ვინ არის, თავის მეუღლესთან ერთად არის გამოსახული და ბავშვთან ერთად. და ქვემოთ აქვს წარწერა, იქნება შთაბეჭდილება, რომ ევროპელები იყენებენ UNHCR იუსტიციას იმისათვის, რომ ჰომო პედოფილებმა იშვილონ ჩვენი ბავშვები. ეს გახლავთ მოლდოვაში ჩატარებულ აქციაზე გადაღებული ფოტო, ასევე რომელზედაც წერია დავიცვათ ჩვენი ბავშვები ევროინტეგრანტებისაგან. საქმე იმაშია, რომ ამ სიძულვილის ენაზე მუშაობის პროცესში ბუნებრივი არის, რომ ბევრ პოლსაბჭოთა ქვეყანაში მომუშავე კოლეგასთანაც მიწევდა ხოლმე შეხვედრა და ჯერ კიდევ რამდენიმე წლის წინ აღმოვაჩინეთ, რომ კონტექსტი არის ყველგან საერთო. შეიძლება ითქვას, მეთოდი ყველგან არის საერთო. ყველგან მოხდა თემის პოლიტიზაცია, ყველგან მოხდა ამ საკითხის დასავლურ განწყობებზე მიბმა, დასავლეთთან მიბმა და ყველგან ეს გამოიყენება ანტიდასავლური განწყობების შესაქმნელად. კერძოდ კონკრეტულ ქვეყანას, ეს ხდება უკრაინა, მოლდოვა, თქვენ წარმოიდგინეთ ლატვიაშიც იგივე სიტუაცია იყო, ნუ რევოლუციაზე ყველაფერი ზედმეტი. და როგორც წესი მაგალითად იქ საკმაოდ მძაფრი იყო ეს იმ პერიოდში, როდესაც ასოცირების ხელშეკრულებაზე უწევდათ ხელის მოწერა. ესეც საერთოდ ერთი ნათელია, რომ ევროპა ავადაა. ჭირდება ჩვენ ევროპული ფასეულობები და ნორმები, ისე ჯუვენალური იუსტიცია, სავაჭრო კავშირი ან ევროინტეგრაცია. რაღაცნაირად ახლა რიტორიკას თუ შეხედავთ პირდაპირ, მაგალითად შეიძლება გადახსენდეთ სლაიდები, მაგალითად რომელიც ჩვენ ესეც კისილოვი, ერთ-ერთი ეს პოპულარული გადაცემის ვესტის სამყვანი, რომლის უკანაც მთელი სიუჟეტი არის ამ თემას დათმობილი, რომელიც უკრაინას ეხება პრინციპში და მაიდანზე მიმდინარე მოვლენებს, მაგრამ სწორედ შუქდება ამ კონტექსტში. მის უკან ჩანს პლაკატი, რომელზედაც არის წარწერა ევროპაში საჯდომის გავლით. ზუსტად იგივე ლექსიკა არის, რაც გაჩვენეთ, მაგალითად გამოიყენება ჩვენთან პრემდე ასე აქტიურად. ესეც უკრაინელი, ასე ვთქვათ, ხახოლი, როგორც წარწერაც ჰქონდა ამ სულას, თვითონ და დიდხანს რეალებდა ეს საკმაოდ მაიდანის მოვლენები, რომ აქტუალური იყო მაშინ გაჩნდა ან რუსულ მედიაში. და როგორც ხედავთ, ეს უკრაინის დროშა იცვლება, ნელ-ნელა იცვლება ცისარტყელას დროშაზე და ადამიანი სრულიად ესეთი გაშიშვლებული რჩება. თან ეწყობა ეს ვიდეოები არ აჩვენებს. ყოველ შემთხვევაში, რომ შევაჭამოთ, მე საკმაოდ შეგნებულად არჩავთე ბოლო კადრები ან ყველაფერში საკმაოდ დიდხანს ვიფიქრე ამის თაობაზე, რომ იყო თუ არა სასურველი, რომ ბოლო რამდენიმე სლაიდი დამიტოვებინა ამ პრეზენტაციაში. საქმე იმაშია, რომ ბოლო პრეზენტაციები უკვე ასახავდა ზუსტად აი ამ ანტი-გეი გამოსვლების დინამიკას ჩვენს ქვეყნებში.
და ვარჩიე რომ ეს ძალადობის სამსახველი კადრები აქ არ შემეტანა. მაგრამ ფაქტი ერთია და ამას სამი შეჯამებას უბრალოდ რა თქმა უნდა ვერსად ვერ გავექცევით და ამაზე მიმდოვისაუბრით კონტექსტის და მიუხედავად აქვს თუ არა ამას პოლიტიკური კონტექსტი და რისთვისაც არ უნდა გამოიყენებოდეს ეს სიძულვილი სანამ ჩვენს ქვეყანაში ეს უშუალოდ და პირდაპირ აისახება ჯგუფის წევრებს. აგრესია, რომელიც დღეს ეს იქნება 17 მაისი, ეს იქნება საბერიანის უკვლობა, ეს იქნება უამრავი ფაქტი, როდესაც ადამიანები ხდებიან ფსიქოლოგიური და ფიზიკური ძალადობის მსხვერპლი ქვეყანაში. ჩვენს პოლიტიკოსებს სამწუხაროდ არ ყოფნით პასუხისმგებლობა, რომ აღარ გააკეთონ ასეთი ტიპის განცხადებები. მათთვის დღეისთვის უფრო მნიშვნელოვანი არის მათი სავაძლებისთვის ბრძოლა, ვიდრე კონკრეტული ადამიანების ჯანმრთელობა ან კეთილდღეობა ქვეყანაში. და ისიც მინდა დავამატო, რომ ამგვარი ტიპის ძალადობა, იქნება ეს სიძულვილი სენა, იქნება ეს ფსიქოლოგიური ძალადობა, იქნება ეს ფიზიკური ძალადობა, არასოდეს არ შემოიფარგლება ხოლმე უშუალოდ ჯგუფის წევრებით. ეს არის საფრთხე, რომელიც მთელ საზოგადოებას ემუქრება, პირველ რიგში იმიტომ, რომ ამგვარი ტიპის ძალადობა, როგორც წესი, არ ღოვს აი თანასწორუფლებიანობისა და თანასწორობის პრინციპებს, რომელიც მნიშვნელოვანი არის ქვეყნისათვის. მეორე, ეს არის ღირებულებათა კონფლიქტი, რომელიც წარმოიშვება საზოგადოებაში. და ამით ამხნევით ალბათ, რომ 17 მაისი არ იქნა მხოლოდ ის ადამიანები, ვინც ჯგუფს ეკუთვნოდნენ. და არც იმ მინიმუმ 12000 ხელმომწერს შორის არ იყვნენ მხოლოდ LGBT ადამიანები, ვინც მერე პარლამენტის კომიტეტს მიმართა თხოვნით, რათა მოეხდინათ გარკვეული რეაქცია 17 მაისის შემდგომ განვითარებულ მოვლენებზე, ხო? ეს რეალურად გადაიზრდება ხოლმე ცალკეულ სოციალურ ჯგუფებს შორის დაპირისპირებასა და კონფლიქტში და ამის არ გათვალისწინება უბრალოდ ზრდის საზოგადოებაში დაპირისპირების საფრთხეებს. და ესეც აუცილებლად ალბათ იქნება გასათვალისწინებო. დიდი მადლობა, მე უფრო შეკითხვებს ველოდები, იმიტომ რომ ბევრი რაღაცები გამოტოვა, მათ შორის ციხის სკანდალი მაგალითად. შეგვიძლია ესე კითხვა პასუხის რეჟიმში ვისაუბროთ ამ რაღაცებზე, იმიტომ რომ უბრალოდ მე მინდოდა დამეინახებინა თქვენთვის ხაზი. რა ხდება ჩვენს ქვეყანაში, როგორ შეიძლება ეს განვიხილოთ ცოტა უფრო გლობალურ კონტექსტში და მათ შორის გეოპოლიტიკური თვალსაზრისითაც კი რა მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს აი ამ საკითხის, ამ სიძულვილის სენის გამოყენება, ვინაიდან რეალურად რომ შევხედოთ, ხო, რუსეთის მოქმედებები არ არის მხოლოდ გეოგრაფიული აღდგენა, როგორც თავად პუტინი უწოდებს ხოლმე საბჭოთა კავშირისა, მას სჭირდება იდეოლოგიური საფუძველიც აღსადგენად აი ამ საბჭოთა კავშირის და ანტიდასავლური განწყობების შესაქმნელად ეს ფობია არის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება იმისათვის, რომ შექმნას ანტიდასავლური განწყობები საზოგადოებებში, მათ შორის საბჭოთა ქვეყნებში.